მეფის დანიშვნა, მაგრამ არ ხო და მოდი მაგაზე ვისაუბროთ რა ზუსტად, რომ ანუ სხვა სამეფოში, ანუ სხვა სამეფომ რო თავისი კაცი ჩააყენოს, მე მგონი არასწორი გამოვა. ანუ მაგის ჩართვა მინდოდა და ჩვენ სხვის პოლიტიკა ჩავერიეთ და კარგად ვიცით და ვიცოდით და ეს ყველაფერი ურთიერთობის გამო იყო, რომ ანუ არ მომხდარი ამ ნახე ბიჭო, ნახე ძალიან მარტივია. ბოდიში, მე ვეტყვი იმას ვიზავ. ნახეთ, მეფეს შევთავაზეთ ჩვენ სრული თავდაცვა. არა გვიც მას დაიცავდა, უბრალოდ მეფე უნდა ყოფილიყო ერთი პირი, იქნებოდა სრული თავდაცვა, არ იქნებოდა შეტევები, მაგრამ ეს იქნებოდა უბრალოდ პიროვნული მეფე, ანუ დიდად არ ექნებოდა ისეთი ძალა, როგორც ნამდვილ მეფეს და მეფე ერთი ადამიანი იყო, არ მახსოვს, ვიკინგის სკინი ეყენა მგონი. მე შევთავაზე მას, რომ თვითონ ძალაუფლება ექნებოდა, უბრალოდ ეს პირი იქნებოდა პიროვნული მეფე, მაგრამ არ უნდოდა და ეხლა მერე უკვე აღარ დავაძალეთ, იმიტომ რომ უფრო მე გაგვხდა. და ვიცით როგორ ეგრე იყო. დაგიყენებინათ კართაგენში თქვენი რაც მეფე. კი, ასე იყო. და მოქალაქე იყო. ჩავერიეთ და ჩვენ მაგას არასწორად არ აღვიქვათ. შეიძლება იყოს, მაგრამ სწორ ცუდი არაფერი ვიქნი. არა, მშვიდობა გვინდა და დეფაულტი მეფე დრო დადგა. თავდაცვას გთავაზობდით ჩვეულებრივად და ანუ არა გვიც არ შემოგიტევდათ არაფერი. თავდაცვა იქნებოდა, მაგრამ არ უნდოდათ და ნუ მაინც არ შეუტიეთ ჩვენ. ეგრე გამოვა. როგორ? მარიონეტული სახელმწიფო უნდა გაგიხადათ. ანუ ჩვენ თვითონ სახელმწიფოს არ მართავდით, მაგრამ იქნებოდა მეფე, ვინც პიროვნული მეფე იქნებოდა, უბრალოდ ამ ტერიტორიას დაფრთხობდა, მაგრამ ვინც იქნებოდა ხალხის არჩეული მეფე, მაგას იქნებოდა ძალაუფლება. შეიძლებოდა გაეკეთებინა მაგალითად, ანუ თვითონ თუ იტყოდა მაგალითად სახლები დავანგრიოთ, დაინგრეოდა სახლი, კედელი ეს გავაგრძელოთ, თვითონ იქნებოდა, მაგრამ პიროვნული მართველი იქნებოდა ერთი პირი და ანუ ეს იგივე ისტორიაში, ანუ ახსნდიცა ჩვეულებრივ ზარმაცი მეფე, როდესაც უბრალოდ ანუ ავტორიტეტის გამოძიხარ მეფე. და ჩვენ ეს ვიცოდით და პირიქით უფრო კარგი გამოდიოდა, რომ ჩვენ მათ თავდაცვა შევთავაზეთ. ეს რაც გამოხდა. ნახე, ჩვენ მარტო იაგონებდა ზოგადად კართაგენის უმრავლეს ხალხს უნდა რომ ჩვენ ვინც ავარჩეთ ეკობდო ყველაფერი რა, როგორც ინფორმაცია როგორც გამარჩა და როგორ ნახე, ჩვენ ხალხს უფრო ვუჯერით ვიდრე ეხა ერთეულ მეფეს, რომელსაც ზარმაცებს უწოდეთ, იმიტომ რომ მაგას არაფერი არ გავუკეთებია მგონი იმ კართაგენში, მაგას ხო უფრო ინტერესად და როგორც ვიცი. ჩემი ინფორმაცია ხა რა ვამბობ რა, მე ახლა არ ვიცი ხოლმე, მაგრამ რაც მე მომაწვევს ინფორმაცია მაგიდან ვამბობ რა. ხო და კართაგენმა თავიდან საერთოდ ჩემს კაცს როგორ ეს სხვა გადალაპარაკეს. ხო და კართაგენმა ზოგადად ეხა კართაგენმა არ აქვს გამოუცხადა ომი თავიდან რა, გუშინ თუ არ ვცდები ეს ყველაფერი მოხდა. იმიტომ რომ ჩვენს მემართლესთან არასწორად, იმიტომ რომ ოთხმა კაცმა გამოეკიდა და თავიანთი მიიღეს და ეს იყო ჩემი კანონი, იმიტომ რომ თუ ჩემს ხალხს რომელიმე სამეფო შეეხება, მე იმ ადამიანს პირდაპირ ვუხარეთ ომს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იყო უმიზეზოდ, ანუ მიზეზი არ შეეხნენ. ხო და კართაგენთან მე ყველაფერი მოვაგვარე, ორჯერ დავხოცეთ, იმიტომ რომ ღირსები იყვნენ და ამას ისახელებდნენ, მაგრამ ჩვენ ყველაფერი შეიცვალა, რაღაცები მოხდა და ჩვენ კართაგენთან ეხლა არანაირი კონფლიქტი აღარ გაგვაჩნია ამ მომენტში. აი ვიტყვი, ანუ არ შეიქმნა. ჩემ სიტყვას ვიტყვი და მერე ჩემი სამეფო წევრები წავალ ჩემ სამეფოში. მოკლედ, ვინმე თუ შეეცდება ვალირიის ან ჩარევას, ან დამუქრებას, ან კიდევ ერთი მებრძოლის მოკვლას მაინც მე ეს რა იყო? ეგ ბუნების კანონია. მაგან დაილაპარაკა. ეგ უნდა იყოს. ვინმე თუ ჩაერევა ჩემ პოლიტიკაში, ან ჩემი სახელმწიფოს მართვას ჩაერევა, გავანადგურებთ. მოკლედ ეს იყო ჩემი ვარსკვლავი, გამშვიდობე ბატონ იკის, ბატონ სოლექსას, ბატონ არ წახვიდეთ, რაღაცა მაქვს სათქმელი ყველა იმასთან, სამეფოსთან. მოკლედ, როგორც ხედავთ, დამყარდა სიმშვიდე და თავიდან ერთ-ერთი მიზანი ჩემი იყო, რომ ნახეთ, რადგან დამყარდა ეხა ეს უბრალოდ ხო არ მოხდება და არ გაგრძელდება ეხა ხო არ დაიხურება სერვერი. ნუ ბოლოს კი ახალი სეზონი გამოვა, როგორც დაადასტურა სხვა უდერება, მაგრამ რას ფიქრობთ, რომ ჩვენ გზები გავიყვანოთ, ნახეთ, ჩვენ კოტანეთიდან მე და ორმა პირმა 1500 ბლოკით თქვენს კი გამოგვყავდა, რომ გვინდოდა რომ ანუ როდესაც თქვენ დაპყრობასულობით რომ ყოფილიყო ანუ ეს სავაჭრო მარკეტი ცენტრი, ესე რომ ვთქვათ რა, რომ სხვებს ევაჭათ ან ხო მივხვდით. და გზები რო გავიყვანოთ, სავაჭრო ის იყოს და ანუ უფრო სიმშვიდე იქნება აქეთ. მაგას მერე მივხედავთ, ეხა ნახე, აქ სხვა თემა უნდა გავიყუროთ. მაგრამ ეს ვინ არის ეს ადამიანი ვინ არის? ლენდის ედინის მაგად ლაპარაკობს ეს, ედინის მაგად ლაპარაკობს. მე როგორ? არა, ანუ არა, რა კოლხით ხო. არ მაინტერესებს კოლხეთის სადაა. კოლხეთის მეფე ვარ, კი, კოლხეთის მეფე. ედინის სახელად ლაპარაკობს. სავაჭრო გზები და სავაჭრო ცენტრი ეხლა იქნება სხვა აქედან არის 200 ბლოკში რა, სადაც. კი ვიცით. ხო და რაც შეეხება ეხლა სავაჭრო გზების გაყვანა ძალიან მალე ერთი წამით რაღაცა შეიძლება რაღაცა რო ვთქვა ერთი წამით. ტარგარიანი ვისი არის? ვისთან არის? რენატო. სამი კაცი მომიკლა ტარგარიანებო. ჩვენც მოგვიკლეს, მაგრამ ბოდიში პლეინერ თქვენ არა, ახლა ბრძანდებით, რომლის სამეფო ხართ? კოლხეთი. გავაკეთეთ და ტარგარიანს აღარ გაჩნდა. ნუ ის ჩვენ იმ ახლა ამ წამს რო ჩვენ რო ვლაპარაკობთ, აი იქეთ სამი კაცი მომიკლეს ტარგარიანებო. დაძაბულობა იქნებოდა ეგ წამს. ხო, გარკვევთ მაგიდან მოდი და ბიჭებო, მოდით ეხლა ჩვენთან ფერმერი მოგვიკლეს, წავიდეთ და თქვენ გარკვევთ თქვენ სამეფოებში. არა, ახლა უმიზეზოდ როცა არის, მე მგონი სხვა თემა არის. ბატონ პრანე, თქვენმა სამა კაცმა შეუტია ჩემ ერთ კაცს და ამის გამო აირია სიტუაცია. წავიდეთ? ახლა ვინ შეუტია? ახიგა იყო? მოკლედ რობია ეხლა ანუ როგორ შეუტიეს ერთ წამით, უბრალოდ ხელი დაარტყეს? ბიჭებო, დიდი პრობლემაა. სანამ დაძაბულობა გაიზრდებოდა, ჯობს დავიშალეთ. ბიჭებო, ბოდიში რენატო, მოდი რიგითი მეორების გამო სამეფოები ნუ ავირებით, რა გთხოვთ. ერთ რაღაცას ვიტყვი, თუ შეიძლება ორი წამით. დაჯექით რა, აი ჩვენ სამეფო აღარ გვაქვს რომ ვიცოდეთ. ამიტომ ჩვენ ახლა ახალ სამეფოს გავაკეთებთ, ახლოს თუ შეიძლება, იმიტომ რომ ფლოკმა თავისი სამეფო გაიყოლა და გადაზღუდა რომ მუზეუმად ექცია. ეხლა დილავთობით მისმეს აქ ვარიში, მაგრამ ჩვენ აღარ გვაქვს სამეფო, ვეღარ შევდივართ, წვდომა აღარ გვაქვს. და დავრჩით ესე რომ ვთქვათ მომთაბარე ტომებად 10 კაცი. არა, არაგვეჩი და შემოვართ ბიჭებო, მაგას მე ხომ არაგვეჩი კი შემოვალთ, რა თქმა უნდა, მაგრამ შეგვიძლია სხვა პროვინციები გავაკეთოთ, უბრალოდ მაგით ვიძახით, რომ ჩვენი კორტანეთი რო არის, ეს რომ ვთქვათ მიტოვებულია ბლოკ ჩვენ ძველ უნდოდა რომ ყოფილიყო ესე ვთქვათ მუზეუმი და თავისმა ანუ თვითონ და მისმა ზოგაცებმა რაღაცა ისტორია დადეს და ნუ ხო მიხვდით რა. ამიტომაც არ გვაქვს და მომთაბარე ტომებად ვართ რა. მაინც იცოდეთ და ახალ პროვინციებს შექმნით და მე ჩვენ მე და კორტანეთ არაგვი გავერთიანდებით. მე დაგემშვიდობებით ეხლა საქმე მაქვს. კი ბატონო. ნახონცება იმედია მშვიდობა ისევ იქნება. რა ხომს და აი დავაი აქ რა რა ხდება? ოხ ბარაკ ესე გაგეთახა რაღაც ის ახლა. რენატო ტარგანიანები. ერთი წამით. წავიდ. რენატო. რამდენები ხარ ძმებო, ხორთო გამრგვალ. ბიჭები, გავაღებ ეხლავე კარებს და მშვიდით, ნუ თუ დაასწრებ. რენატო აბა ბიჭები. წავიდ ბიჭებო, წავიდ. არაგვში მივდივართ, არაგვში. არაგვი ბიჭებო. რა არ მაქვს არავის waypoint და აუ რა ხდება? წამი ბიჭებო, შორს და მერე რა წამო. მარცხნივ, ყველანი ჩემ კორტანეთი არაგვი მარცხნივ, კორტანეთი არაგვი მარცხნივ. მე რა ის ვაიცამურა. ვეჩადი გა? დამჯექი. მე ვერ გავბოაც. ვერ დადგა წამი. X-ray. ყველა გადე. შენ რომელი ქვეყნის მეფე ხარ? ქართლის მეფე ვარ. ქართლის. წავალ ჩვენ სამეფოში. წავედით ქართლში? მე შეკრეკე გამოგხსნათ. აა კი ბატონო. ჩვენები არ მოდიან? ჩამოხრჩნენ. მაგრამ თუ მაქვს არ მახსოვს ეგ. ვერ გავგე? თუ მაქვს არ ვიცით. აუ, მაგრამ ჭირდება. რა მოხდა? ლაბიმი. აა, არა მოხდა. კაი, წარმატება. თავში გაარტყა. და გვიძახეთ. დაეჭოტა. ედემ წამო. ლაშა. აი, წავედით, აბა წავედით, აბა. ოკეი. ჩემი 200 კაცი. 200. მინუს 180. ჯერ შეიძლება შენ ბაუნტი დაადო ამას. აუ, საით. ერთად იყო და მაცა, მოდი ვერც ვერ ხედავ. სად დახარ? ოპ, ამში, მაცა. კაი, წავიდ ჩვენ სამეფოში. X-ray. აუ ბიჭები, სანამ მოდი აგერა მაქვს გემი, მოდი. ჩაჯერით. რო გაუარესა სიტუაცია, ყველა წახვედ, წადით რა. თორე უკვე ორი კაცი მოკვდა. ორი კაცი მოკვდა. ხო. აუ. ეუ. გესმის? ხო და ეს უეჭველი ჩვენ შეგვეწერება და მოდი დავიშალოთ. ხო, სკელეტო. ორი კაცი მოკვდა უკვე აქ ყოფნით და მე ჩვენ შეგვეწერებაო და დავუშალოთო. ჩემი კაცი სადაა? მოდი. ისა ნანა სადაა? ვინა? ნანა. არ ვიცი, დიეროს ბეჭე. დიეროა. სკელეტონები არ არსებობს ამ ქვეყანაში. მაინც არის გულები და გაქრა ძმა, ვილგასაც ხო არ გაყვა შემთხვევით სხვა სამეფოში. მთენი ადამიანია ბიჭო. თქვენ ხორხი არ გხსოვთ? გიო. რა? ლურჯი. მახსოვს ხო რა არის? ხო, რავი, არ გინდათ ლაპარაკი, ბაუნთი მაგას ადოს 150 რავი, ხო მოუგვარდით უკვე. არა, ძმა. ხო მოუგვარდით. ხორხე, მოიცა, სადა ხარ, ხორხე, მოდი. არა, თქვენთვის მინდოდა მოყვანა პროსტა რომ თქვენ დაელაპარაკოთ უბრალოდ. ერთი წამი რა გინდოდა თქვენ გავიგოთ ცოტა. ანუ, კი, ბაუნტი არ ვიცი როდის დაადეს ვაფშე ამას, მაგრამ ჯება შენ დაადო. ბიჭო, ერთ წამი რა. საუ, საწავდნენ ისინი. აი, აქ რა ხდება, ძმა? აუ, ჩემი კაი. ჩვენიანი ხარ, ძმა, ნუ გვიტყო, ნუ. პიქსლარი, რა ხდება, აი, რა ხდება? რატო კლავთ ერთმანეთს? ნი, ვირად მოკვდა. მოკვდნენ აქ და რა ვიხო, თვით უკვე რო წადით მეთქი რაღაც. მე ნუ მირტყამთ, ე. მე ნუ მირტყამ. ე ბიჭო, მე მირტყამ, ნე, მომკლავე. რა შვიბა ვაფშე? რა საკეთე? მირლა წუნებს ეს რატო ვაფშე? ე ველურები არიან, ძმა, კლავენ მეფეებს ეს უმიზეზოდ, ეს ჩემი. X-ray. აუ, გამო ეს ვაფშე შარდია, ძმა. აი ეს ბიჭო სად არის? აი ეს. რომელმა დამარტყეთ, აბა? მე მილაწუნებ და ვიღაცა ნაჯახს ორჯერ გადამარტყა, ძმა. ამან მიტყვა. ვაფშე, თქვენიანები რატომ აყრიან? რომელი ხო? რომელი ამ სამეფოს მეფე? წამიყვანე. ბიჭო, ვინ და ფიქრო და სამურაი წამოიყვანეთ ჩემი კაცი. მე აქა ვარ, ესა. რომელი ამ სამეფოს მეფე? წამოიყვანე. წავიდ. ოხ, მაგამ მიტყდა. დაიცა რომელმა? სამეფოს მეფე. დაიმოდი საფუდი, ეიხურე შენ. აუ, ხომ არ დაიხო, მე შემომატყდა ჩემი. თითქმის. ვინ კლავდა? არ ვიცი, გაიქცა მგონი. რა გაიქცა აქ იქნება ვე? ესენი სხვები არიან. ბიჭო, თქვენი ძვანი მაიკენი მოკვდა უკვე გააგორეს. ერთ ხუთი კაცი მოკლეს მაგ უკვე. მაგარი აბა რა იყო? ლუცი არ დაუბრუნებია. ხმალი მაგ და მე ბოუ მაქვს ვიღაცის და წამოთ აბა. სნიპექსას რა გაქვს? ლუცი არ დაუბრუნებიათ. შადო, შენ ხო სხვის იმას ხო ქართლიდან ხარ? ხო. ხო და რა გაწებული აქვს სიტუაცია და რო დატოვოთ აქაურობა ყველამ რა. აი მოვიდეს მეფე და დავტოვებ ჩვეულებრივად, მაგრამ სად წავიდა? კარგაკანების მეფე ვინ არის? ეხა წავალ. შენ ხარ, შენი მეფე. მეფეო. აუ, ორი წამი, ორი წამი. კაი, წავიდი რა. აქაურობა დატოვეთო თორე დაიძაბა და მოკვდებითო და წამო. გაძლეთ სახლი. წამოდი ბიჭო დრაზე. ე ველურები არა ბიჭო, ვიყავი ჩემთვის ზედა და ვიღაცა ტიპი მოვიდა ნაჯახით ეგრევე. ე ატაკა ერთი, ატაკა ორი იმინო, არ გამიშ. ტიპი მოვიდა, წამოყარა, მეთქი რა გინდათ და ეგრევე მოვკარდი. ჩემი. ა გილაწუნებენ ესე უაზროდ, არ უნდა მიაკლა ეხა? მაიმე. მე ველურები არიან. გაწავიდა ეგრე. შეგინდიდან რაღაც არეულობა გვაქვს და წააყარო ყველას და მე ჩემთანაც მოვიდი, მეთქი რა გინდათ ბიჭო. ულაწუნებენ ერთმანეთს. იცები ეს რომ მე ჩემი რამე ჩააგდო. რა თქვი? ისრაელი ხო? ისრაელის სამეფო ეს ხო? ხო მგონი. რატო ისვენ ახლა? მე ეგ ვარ უჯრე. ეს რატო უტვერ მაცა მოვიდე ბიჭო. გავარტყი რა. აა ბიჭო. არა გვეც დაუძახეთო ბიჭო, არა გვეც. ნუ ცემოთ. მოვიდა ბიჭო ვინაცა. აუ ლაწუნი არ დაიწყო თორემ. წაყრა უნდა? რა წაყრა? აუ. ო მოისვენთ ეხა ძალიან პანიკა ეხა ეხა მოკლავ. მიზეზები არ ჭირდება. ოკი ტექნო რა გინდა ძმა, შენ ხო მომწონი. შენ თქვენი კაცები რაზე გვაყენიან? ძალიან უტყაპუნებიან ესენი არ მომწონს. კაი. გოდინებდები. რა ხდება? კაი ხა ნუ იქენებთ, აუ აი ავოთ ხო არ არიან ჩემი კაი. მეფეო გამოდით, მეფეო გამოდით. აშვებით ბიჭო, აუ თან ვის ურტყავ, მე ხედავ, იმდენი არიან. მეფეო თქვენთან მოდიან. მეფეო გაიქეცით. მეფე. პატარა მეფეს რატო ბრიდავს? ქენა მათქო არა ხართ. მეფეს რატო მისდევთ ბიჭო? მაჩუ. ჩემ მეფუკას ნუ ურტყამ. ჩემ საყვარელს. იყვარს კაცი. ბიჭო რა ხდება? აუ ველურები არიან ბიჭო, უმიზეზო ერთმანეთს ურტყამენ და მერე რა ვაფშე რატო ურტყამენ თვითონც არ იციან. ველურები არიან ძმა. მეფე სადაა? მეფეს რატო მისდევენ ბიჭო? გამარჯობა. აუ მე გამარტყა. მეფე სადაა? რაცა მაცა ჩემი მეფე სადაა ძმა? წავიყვან ეს ტიპი. ყველა გაჩუნეს ეხა. პირონ მინიჭმა. ერთს დამალაპარაკეთ ძმა, ერთს დამალაპარაკეთ მარტო. ერთი წამით, ბიჭო, გასაგონად დავ. სად წავიდნენ? აუ რა ქაოსი იყო. მათ არ დავბრიდო მერე. ფუჩი რამდენი არიან? ცოტი უი. მივდიოდი თაგერ. ისა, თქვენ საწახვედით, თქვენივე დაჟე თქვენივე კინგდომში დაუშვათ ჩემ სამაკაცმა და ეგ მაგაზე რა სიტყვი? იმიტომ დაიბრიდნენ ეგენი, რომ ჩვენ კინგს დაუშვეს პირველი. ბიჭო, თქვენ ისა. არ ვიცი ძმა, მაგრამ ვიღაცები მოკვდნენ სამართლიანად. ბიჭო, თქვენ ეხლა საწახვედით, გაბრალებთ ეხლა. კაი, ვსო, მომიცა. ეხლა მე არ დამირტყია. კაი, ვსო, ეხლა ამის მერე წესია რა, ცოტა და ეგრე სროლები და რაღაცები არ გვინდა. ნუ გაირტყმეინები. კაროჩე რა. ვანკო. ვანო. ვანო წამო ძმა, წამო, წამ, სო. გავიშალ წამ, თორე მერე კიდე ლაწუნს დაუწყებენ, წამოთ სო. წამ გავით, წავ, დავიყავთ სო ჩვენ გზებზე. საწავიდა ბიჭო. ხო და ეგრე. წამოდი ბიჭო, წამოდი ბიჭო. ბიჭო მეფე სად არის? ანუ არის ხო ლაპარაკობენ. დაიცა როგორ? ბიჭო მეფე სად არის? კაცზე არა, ჩვენი მეფე სად არის? ჩვენ დაიკარგა ძმა, დამიუთებული თან. ისა, დამიუთებული ხარ. ფიქს რეიჯი მოგვწა. აუ, იმინა ქაოსია ძმაო. აა, დავწეროთ პრინციპში L A N D S და ჯერ გავიგო ჩვენი მეფე სად არის. იმაზე ვერ ძებ, მაპზე და ვერ ვნახე. მაპზე რა? თან. აი მე იმაზე მივედი და აქ არ არის.